ეს არის ახალი 12-ზე პირდაპირ ეთერში უცხოეთის სიახლეებით დაუბრუნდით შეერთებულმა შტატებმა ავღანეთიდან 12000 ჯარისკაცი გაიყვანა. ამის შესახებ ასოციეიტედ პრესს ავღანეთში ნატოს ძალების ხელმძღვანელმა ამერიკელმა გენერალმა ჯონ ალენმა განუცხადა. ალენის თქმით, სამხედრო ოპერაცია, რომელსაც შეერთებული შტატები ხელმძღვანელობს, გრძელდება. 2012 წელს კონფლიქტის ზონა 23000 ჯარისკაცმა უნდა დატოვოს, რის შემდეგაც ავღანეთში კიდევ 68000 ამერიკელი სამხედრო დარჩება. ნატოს მისია კი საბოლოოდ 2014 წელს უნდა დასრულდეს. ესპანეთის კატალონიაში წყის ხანძარი ისე უმძვინვარებს, სტიქიას უკვე ამსხვერპლა 3 ადამიანი, 19 კი დაშავდა. ადგენითი და სამაშველო სამუშაოები უშედეგოდ მიმდინარეობს, ცეცხლის ჩაქრობას ძლიერი ქარი ხელს უშლის. ესპანეთის ჩრდილო-აღმოსავლეთით წყის ხანძარს ვერ აქრობენ, ცეცხლის გავრცელებას ძლიერი ქარი უწყობს ხელს. ხანძარს 400-ზე მეტი მეხანძრე ამ დრომდე უშედეგოდ ებრძვის. Están colaborando con nosotros. ხანძრის ჩაქრობაში ფრანგი მეხანძრეები და საფრანგეთის ავიაცია გვეხმარება. მეხანძრეებს თავდაცვის ძალების სამაშველო ბრიგადა შეუერთდა. ხანძრის ჩასაქრობად ყველა არსებულ რესურსს იყენებთ. სტიქია 3 ადამიანი შეეწირა, 19 კი დაშავდა. დაღუპულთა შორის საფრანგეთის ორი მოქალაქეა. 60 წლის მამაკაცი 15 წლის შვილთან გადარჩენის მცდელობისას საფრანგეთის საზღვართან ზღვაში დაიხრჩო. მესამე მსხვერპლი კი 75 წლის მოხუცია, რომელიც გულის შეტევით გარდაიცვალა. სტიქიის ზონიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. სახლი დაგვატოვებინეს, რადგანაც ხანძარი დასახლებულ პუნქტს უახლოვდება. სახლიდან თითქმის ვერაფრის გამოტანა ვერ მოახერხე. ხანძარმა 9000 ჰექტარის ფართობის წყის მასივი გაანადგურა. სტიქიის გამო რეგიონში დროებით შეჩერებულია საავტომობილო და სარკინიგზო მიმოსვლა. სტიქიას ებრძვიან ჩინეთშიც, ბოლო 60 წლის განმავლობაში მასშტაბურ წყალდიდობას პეკინში უკვე მსხვერპლა 37 ადამიანი. დატბორილია დედაქალაქი და მთავარი ავტომაგისტრალები. უამინდობის გამო პეკინის საერთაშორისო აეროპორტში 500-ზე მეტი რეისი გადადეს. ახლა ფრენის განახლებას 80000-მდე მგზავრიელის. პეკინის გარეუბნებში სახლებიდან 14000-მდე ადამიანია ევაკუირებული. მეტეოპროგნოზით უამინდობა კიდევ რამდენიმე დღეს გაგრძელდება. მოსალოდნელია შტორმიც. მექსიკაში ახლად არჩეული პრეზიდენტის წინააღმდეგ სტუდენტების მასშტაბური დემონსტრაცია გრძელდება. ათასობით ახალგაზრდა ქვეყნის ახალი მეთაურის ენრიკე პენია ნიეტო საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებას არალეგიტიმურად თვლის და მას ამომრჩეველთა მოსყიდვასა და მედიით მანიპულირებაში ადანაშაულებს. აქციის ორგანიზატორი სტუდენტური მოძრაობა. პოლიტიკური ძალა, რომელსაც ახალი პრეზიდენტი წარმოადგენს, 2000 წლის არჩევნებში დამარცხებამდე მექსიკას 71 წლის განმავლობაში მართავდა. ენრიკე ნიეტო ქვეყნის მართვის ადავებს მომდევნო 6 წლით პირველ დეკემბერს გადაიბარებს. ყველამ უნდა იცოდეს, რომ ხალხს ხმის ამოღებისა და პოლიტიკოსების არჩევის უფლება აქვს. ქვეყანას არა პოლიტიკოსები, არამედ ხალხი მართავს. პოლიტიკოსები ჩვენ უნდა გვემორჩილებოდნენ და არა პირიქით. ამიტომაც შეუერთდი ამ მოძრაობას და მნიშვნელოვანია, რომ სხვებიც შემოგვერდნენ. ახალი პრეზიდენტი ხავს ინდოეთსაც, ყოფილ ფინანსთა მინისტრ პრნჯაბ მუქერჯის გამარჯვება ინდოეთის პრემიერ მინისტრმა და მართველი პარტიის ლიდერებმა უკვე მიულოცეს. 76 წლის მუქერჯი ინდურ პოლიტიკაში ათეული წელია მოღვაწეობს. მას იცნობენ როგორც კარგ მენეჯერს და ხშირად თანამედროვეობის კარდინალ რიშელიასაც კი უწოდებენ. ახალი პრეზიდენტის ინაუგურაცია 25 ივლისს გაიმართება. ინდოეთის კონსტიტუციით პრემიერ მინისტრს გაცილებით მეტი ძალაუფლება ექნება, თუმცა პრეზიდენტს ასევე შეუძლია მნიშვნელოვანი როლი შეასრულოს ქვეყნის მთავრობის ფორმირებაში. მუქერჯი მარჩევნებში შეგახსნათ მთავარი ოპოზიციური პარტიის კანდიდატი 64 წლის სანგმა დაამარცხა. ინდოელი ხალხისგან უფრო მეტი მივიღე, ვიდრე ვიმსახურებ. დობა გამომიცხადეს, რომ დავიცვა კონსტიტუცია და ქვეყანა. რაც შემიძლია, ვეცდები ეს დობა გავამართლო. ვიყო ხალხის ერთგული. ცნობილი კუბელი დისიდენტი ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ოსვალდო პაია ავტოკატასტროფაში დაიღუპა. უბედური შემთხვევის მიზეზი ჯერ ისევ დაუდგენელია. პაია წლების განმავლობაში იმისთვის იბრძოდა, რომ კუბის კომუნისტური რეჟიმი დემოკრატიული მმართველობით შეეცვალა. 2002 წელს მან ევროკავშირის ადამიანის უფლებათა უმაღლესი ჯილდო სახაროვის პრიზიც კი მიიღო. ჩეხეთის ყოფილმა პრეზიდენტმა ვაცლავ ჰაველმა პაია ნობელის მშვიდობის პრემიაზე ორჯერ წარადგინა.